საზოგადოებრივი ბანკების ეკონომიკურ მედია სკოლაში სწავლა დაიწყო. ტრენინგებს ეკონომიკურ საკითხებზე საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მრჩეველი გიორგი ბაქრაძე ჩაატარებს. მედია სკოლის მიზანია ჟურნალისტების ფინანსური განათლების ამაღლება. სასწავლო კურსის ხანგრძლივობა უვითარდება და დასრულების შემდეგ წარმატებულ კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადაეცემათ. Zogadat finansuri da ekonomikuri ganatlebis done sakartvelosh ara zan magali da es idea rom jurnalistebma romlebits mushaoben ekonomikur sakitkhebze gaian ragatsa mini treningi zalyan mishnelovania da mokharuliba ro am proektis monatsileba